ორას ქვეყანა შორის, სადაც გვევის მიხედვით მართლობა და კორუფციის კონტროლი. სოფლიოს მართლობის 14 წელს საქართველოს ამჟამად ისუსტრებს წინ 120-მდე ქვეყანას, მაჩნია ჰერცეგოვინას, მაკედონიას, ალბანეთს, მოლდოვეთს და ბევრ სხვას. და 54 ადგილზეა პორტუგალია, იტალია, სლოვაკეთი, უნგრეთი, ხორვატია, საბერძნეთი. ჩვენ შემდეგ არიან ეს მონაკვეთში, რომელიც სოფლიოში ქვეყნდება მართლობის შესაფასებლად. შესაბამისად, კვლავ მინდა აღნიშნო, რომ იგივე მთავრობა კორუფცია ჩვენ ქვეყანაში არ აღმოჩნდა და ჩვენ ვართ მოგესალმებით, გამოქვეყნდა მსოფლიო მართლობის გრძელვადიანი კვლევა, რომელიც მოიცავს 1996-დან 2014 წლის პერიოდს. 200 ქვეყანას შორის, სადაც კვლევის მიხედვით მართლობის 6 ჯამური ინდიკატორია მოცემული, საქართველოს პოზიციები მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა. ეს ინდიკატორებია: გამოხატვის უფლება და ანგარიშვალდებულება, პოლიტიკური სტაბილურობა და ძალადობის, ტერორიზმის არარსებობა, თავრობის ეფექტიანობა, რეგულაციების ხარისხი, კანონის უზენაესობა და კორუფციის კონტროლი. მსოფლიოს მართლობის 6-ვე ინდიკატორში საქართველოს მაჩვენებელი მზარდია და ბოლო 18 წლის განმავლობაში ყველაზე მაღალი მაჩვენებელი 2014 წელს დაფიქსირდა. მართლობის 6-ვე მაჩვენებლიდან კიდევ ერთხელ დასტურდება საქართველოს მთავრობის სწორი პოლიტიკა. ბოლო წლების განმავლობაში, რაც გარდა ამ კვლევისა ასახულია სხვა ავტორიტეტულ რეიტინგებშიც, ბოლო 2 წლის განმავლობაში საქართველოს პროგრესი აქვს ყველა მიმართულებით. უფრო კონკრეტულად, გამოხატვის უფლება და ანგარიშვალდებულება 2014 წელს საქართველოს 16 პოზიციით, 16 საფეხურით გაუმჯობესდა. ამჟამად ისუსტრებს წინ 120-მდე ქვეყანას, მათ შორის მონტენეგროს, ბოსნია-ჰერცეგოვინას, მაკედონიას, ალბანეთს, მოლდოვეთს და ბევრ სხვას. პოლიტიკური სტაბილურობა და ძალადობის, ტერორიზმის არარსებობა. ამ მიმართულებით საქართველოს 2012 წელთან შედარებით 22 პოზიციით აქვს გაუმჯობესებული თავისი მდგომარეობა და წინ უსწრებს ისეთ ქვეყნებს, როგორიც არის თურქეთი, აზერბაიჯანი, უკრაინა, რუსეთი და სხვა მრავალი ქვეყანა. თავრობის ეფექტიანობა ამ მიმართულებით 2014 წელს არის საუკეთესო მაჩვენებელი ბოლო 18 წლის განმავლობაში და აქაც აქვს ჩვენ გაუმჯობესება და მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ 159 ქვეყანას უსწრებთ წინ, მათ შორის ისეთებს, როგორიც არის იტალია, საბერძნეთი, მონტენეგრო, ალბანია, ალბანეთი, ბოსნია-ჰერცეგოვინა, თურქეთი, რუსეთი, ბელორუსია და ბევრი სხვა ქვეყანა. რეგულაციების ხარისხი, რაც არის ასევე ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, 2014 წელს 2012 წელთან შედარებით 13 საფეხურით არის გაუმჯობესებული და 54 ადგილზეა 200 ქვეყანას შორის. აქ ისეთ ქვეყნებს უსწრებთ წინ, როგორიც არის ანდორა, ესპანეთი, პორტუგალია, იტალია, სლოვაკეთი, უნგრეთი, ხორვატია, საბერძნეთი, სლოვენია და ასე შემდეგ, ძალიან ბევრი კიდე სხვა. კანონის უზენაესობა ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ინდიკატორია. აქ 19 საფეხურით აქვს 2012 წელთან შედარებით გაუმჯობესებული ჩვენ რეიტინგები და შესაბამისად აქაც ძალიან ბევრ ქვეყანას უსწრებთ წინ. კორუფციის კონტროლი მნიშვნელოვანი ინდიკატორია. აქ 23 საფეხურით აქვს გაუმჯობესებული ჩვენი პოზიციები 2012 წელთან შედარებით. ვართ 52 ადგილას 209 ქვეყანას შორის და ასევე ძალიან ბევრი ქვეყანა შემიძლია ჩამოთვალო: სლოვენია, პოლონეთი, ესპანეთი, ლიტვა, ლატვია, ჩეხეთი, სლოვაკეთი, ხორვატია, უნგრეთი, მაკედონია, მონტენეგრო, იტალია, თურქეთი, რუმინეთი, საბერძნეთი, სერბეთი, ბულგარეთი, ბელორუსია, ალბანეთი, სომხეთი და აზერბაიჯანი და ასე შემდეგ. ეს არის ის ქვეყნები, ვინც ჩვენს შემდეგ არიან. ეს მონაცემები ეყრდნობა არაერთი კვლევის კომბინირებულ შედეგს. ეს არ არის მხოლოდ ერთი ორგანიზაციის კვლევა, ანუ აქ არის ძალიან ბევრი ორგანიზაციის კვლევა, რომლისგანაც საბოლოოდ გამოდის ერთი შეწონილი ქულა ყველა კონკრეტული მიმართულებით, რაც მე თქვენ ახლა მოგახსენეთ, და შესაბამისად არის ერთ-ერთი ყველაზე სანდო რეიტინგი, რომელიც მსოფლიოში ქვეყნდება მართლობის შესაფასებლად. შესაბამისად,
მართლაც მინდა აღნიშნო, რომ იგივე მთავრობის ეფექტიანობის თვალსაზრისით, ბოლო 18 წლის მანძილზე რეიტინგი, რომელიც დღეს მთავრობამ მთავრობას მიაკუთვნა ამ საერთაშორისო კვლევამ, არის ყველაზე მაღალი და ყველა ის დანარჩენი ფაქტორი, რომელიც ასევე ჩამოთვალე, არის გაუმჯობესებული. როგორ აისახება ყველაფერი ეს ჩვენ მოსახლეობაზე? საბოლოო ჯამში ეს ნიშნავს იმას, რომ მთავრობა მუშაობს ეფექტიანად, კორუფცია ჩვენ ქვეყანაში არ აგვაქვს და ჩვენ ვართ სწორ გზაზე, ასევე არის კანონის უზენაესობა, ჩვენ არ აგვაქვს ქვეყანაში ძალადობა და შესაბამისად საბოლოო ჯამში მთელი ეს გარემო არის საწინდარი იმისა, რომ ქვეყანაში ჩვენ მოახერხოთ და მოვიზიდოთ სულ უფრო მეტი და მეტი ინვესტიციები, შევეხნოთ ჩვენ მოსახლეობის ღირსეული საცხოვრებელი პირობები და შესაბამისად ადგილზეც მოვახდინოთ ბიზნესის განვითარების სტიმულირება.